მოგესალმებით. დღეს 4 შაბათია და ტრადიციულად თქვენ უყურებთ გადაცემას დედაქალაქი, მე კი მისი წამყვანი ჟურნალისტი გოდერძი შარაშია ვარ. როგორი არის და როგორი იქნება დედაქალაქის ეკონომიკა და მართვა დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ მოსახლეობას ანგარიში ამ თემაზე წარუდგინა და იმ პროექტებზე ისაუბრა, რამაც დედაქალაქის ეკონომიკური განვითარება უნდა უზრუნველყოს. პრეზენტაციის დროს ასევე ისაუბრეს ბიზნესის დახმარებაზე, რომელიც პანდემიის დროს განსაკუთრებით დაზარალდა. მერიის მეშვიდე პრეზენტაციას ჩვენი ჟურნალისტი ქეთი ილურიძე დაესწრო. ახლა ვნახოთ მის მიერ მომზადებული რეპორტაჟი. რეპორტაჟის შემდეგ კი უკვე სტუდიაში გადაცემის სტუმარი თბილისის ვიცემერი ირაკლი ხმალაძე შემოგვიერთებოდა. ჩვენ ამ თემებზე დეტალურად ვისაუბრებთ. 2017 წელს, როდესაც კახა კალაძეს დედაქალაქის მერად ირჩევდნენ, საზოგადოებას წარუდგინა ხედვა იმ მიმართულებებზე, რომლებიც თბილისის მოსახლეობას ყველაზე მეტად აწუხებდა. ურბანული განვითარების, სატრანსპორტო, ეკოლოგიური, სოციალური განათლების, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის ეკონომიკური და მართვის პოლიტიკა. ამ მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება კი სწორი მართვისა და მენეჯმენტის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა. კახა კალაძემ საზოგადოებას ბოლო რიგით მეშვიდე ანგარიში სწორედ მერის მართვისა და ეკონომიკის პოლიტიკას დაუთმო. შეუძლებელი იქნებოდა მათი განხორციელება, რომ არა სწორი მართვა და მენეჯმენტი. შესაბამისად, დღეს ხონდა საუბარი მართვის და ეკონომიკის პოლიტიკაზე, საზოგადოებას კიდევ ერთხელ ვაჩვენეთ განხორციელებული პროექტები, თავისი ახალი მუნიციპალური სერვისების, რომელიც ყველა რაიონში განმათავსეთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო ხელმისაწვდომი და კომფორტული გახდეს ადამიანებისთვის მუნიციპალური სერვისების მიღება. 2017 წელს, როდესაც საარჩევნო კამპანიას ატარებდნენ, მოსახლეობას დაპირდნენ, რომ მუნიციპალური სერვისები ყველასთვის ხელმისაწვდომი და კომფორტული იქნებოდა. ამოქმედდა ელექტრონული პლატფორმები, სადაც მოქალაქეებს სახლიდან გაუსვლელად შეუძლიათ ყველა ტიპის სერვისით სარგებლობა. მომსახურების გაუმჯობესების მიზნით განხორციელდა მერიის ყველა სერვის ცენტრის რეაბილიტაცია და მოხდა მათი ადაპტირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ასევე მერის წინა საარჩევნო დაპირება იყო, რომ მერის ბიუჯეტი 1 მილიარდი გახდებოდა. ჩვენი ერთ-ერთი დაპირება იყო 2017 წელს, რომ დედაქალაქის ბიუჯეტი უნდა გამხდარიყო 1 მილიარდი ლარი და რა თქმა უნდა ჩვენ ეს მოვახერხეთ. ეს რას გვაძლევს? გვაძლევს იმას, რომ უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს მუნიციპალიტეტს, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები განახორციელოს, სოციალურად და ჯანდაცვის მიმართულებით დაეხმაროს უფრო მეტ ოჯახს, უფრო მეტ ადამიანს და ეს ჩვენ მოვახერხეთ. არა მხოლოდ მილიარდი, მილიარდზე გაცილებით მეტი იყო. მერიამ ეკონომიკური სექტორისთვის მთელი რიგი შეღავათები დააწესა. ასევე პანდემიის შედეგად დაზარალებული ბიზნესის მხარდასაჭერად განხორციელდა სუბსიდირების პროგრამები, რომლის ფარგლებშიც 4 მილიონი ლარის დაფინანსება გაიცა 1000 ბენეფიციარზე. ფინანსური მხარდაჭერის პროგრამა ამოქმედდა რესტორნების, კვების ობიექტების, ელექტრონული მუსიკის, ბავშვთა დაბადების დღისა და გასართობი ცენტრებისთვისაც. პირველი მიმართვა, რომელიც რესტორატორთა ასოციაციამ გააკეთა 2020 წელს, ეს იყო გარე სივრცეების იჯარისთან განთავისუფლება და ზუსტად დღეში გადაწყდა ეს საკითხი ჩვენ მიმართეთ ბატონ ირაკლი ხმალაძეს და მისი კონსულტაციის შემდეგ ბატონ მერთან ეს საკითხი სწრაფად გადაწყდა და დამერწმუნეთ ეს იმ დროს, როდესაც სრულიად გაჩერებული იყო სფერო და გადასახადის გადახდა სავალდებულო იყო, დიდი შვება იყო. ეს კომპანია ირნეროსგან პირველი ქართული სადეზინფექციო რობოტია, რომელიც სწორედ მერიის პროგრამის სპარკის პროექტის ფარგლებში შეიქმნა. ბიზნეს აქსელერატორი სპარკი თბილისის მერიისა და ევროკავშირის თანამშრომლობით 2019 წელს გაიხსნა. აქ სტარტაპერებს სამუშაო სივრცეს და ბიზნეს გეგმის მომზადებაში დახმარებას თავაზობენ. ჯამში პროგრამით 4300-ზე მეტმა ბენეფიციარმა უკვე ისარგებლა. 2018 წელს შევქმნით კომპანია, შევქმნით smart სისტემა, რომელიც იყო თვითმართვადი, ჩვენ ჭირდა ბიზნეს გეგმა. მივაკითხეთ სპარკის დახმარებით ჩვენ გავაკეთეთ ძალიან კარგი ბიზნეს გეგმა, რაც იყო მათი მხარდაჭერით და მათი თანადგომით. თბილისში მცირე ბიზნესის მხარდაჭერის მიზნით 2018 წლიდან ტარდება გამოფენა გაყიდვა თბილისური ბაზარი. ჯამში 100-მდე უკვე ჩატარდა. 2019 წლიდან მერიამ დაიწყო პროექტი გაუსინჯე თბილის გემო, რომელიც დედაქალაქში გასტრონომიული ბაზრობებისა და გამოფენების მოწყობას გულისხმობს. ფესტივალში სხვა კომპანიებთან ერთად მონაწილეობას იღებენ პროგრამა სტარტაპერის რესტორნები, კაფეები და სხვა სახის კვების ობიექტები, ასევე ხელნაკეთი ნივთების მწარმოებელი სტარტაპერები. ჯამში ჩატარდა 7 ფესტივალი.
4 წლის განმავლობაში მერიამ ინფრასტრუქტურული პროექტების ფარგლებში დაახლოებით 2 მილიარდ ლარამდე ღირებულების სხვადასხვა სამუშაო განახორციელა. 1,353 მილიონი ლარი სოციალური და ჯანდაცვის პროექტებზე დაიხარჯა. მნიშვნელოვანია ისიც, რომ მერია ამ პროექტებს და პროგრამებს ახორციელებს არა მხოლოდ საბიუჯეტო თანხებით, არამედ დონორი ორგანიზაციებისა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების დახმარებით. სულ 4 წლის განმავლობაში მოიზიდეს დაახლოებით 284 მილიონი ლარის დაფინანსება. 2018-2021 წლებში მერიის მიერ განხორციელებული და მიმდინარე პროექტების ჯამური ბიუჯეტი 4 მილიარდ ლარს აჭარბებს. მაშასე გადაცემის სტუმარი უკვე შემოგვიერთდა, როგორც თავშევე გითხარით, თბილისის ვიცე-მერი ირაკლი ხმალაძე, რომელთან ერთად საღამო მშვიდობისა დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ვისაუბრეთ დეტალურად იმ თემებზე, რომელზეც რეპორტაჟშიც იყო საუბარი. ბატონო ირაკლი, ეს იყო ბოლო პრეზენტაცია იმ 7 პრეზენტაციიდან და პოლიტიკიდან, რომელიც ბოლო 3 წლის განმავლობაში დედაქალაქის მერიამ განახორციელა. დღეს ვისაუბრებთ დედაქალაქის მართვის და ეკონომიკის პოლიტიკაზე. თქვენ ახსენეთ, რომ გაუმჯობესეთ მართვა, სერვისები გაუმჯობესეთ, ასე ვთქვათ, და დედაქალაქის მოსახლეობას უფრო სწრაფად ემსახურებით, ვიდრე ეს იყო წინა წლებში და არც თუ დიდი ხნის წინ და ხშირად მოგისმენიათ ალბათ ასეთი პრეტენზიებიც, რომ ეს არის დედაქალაქის მერია და ეს შენობა არის ერთგვარი ბიუროკრატიული შენობა, სადაც შეიძლება წერილებიც კი დაიკარგოს. რა შეიცვალა ამ წლების განმავლობაში და როგორია დღეს ურთიერთობა მოსახლეობასთან? მივესალმები პირველ რიგში ტელემაყურებელს. პირველი ხარ რაც მახსენდება, რომ მივედით მერიაში, თუ არ ვცდები დაახლოებით 30-მდე კომისია და საბჭო გავაუქმეთ. ისე რომ არც ჩაგვიტარებია არც ერთია, რომ დავჯექით და შევხედეთ. ერთ-ერთი ჩვენი პრობლემა რაც დავინახეთ იყო ბიუროკრატია და ბიუროკრატიასთან ბრძოლა იყო ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი, იმიტომ რომ პროცესების ოპტიმიზაცია იყო მნიშვნელოვანი. კახიც ამბობს ხოლმე პრეზენტაციაზე, რომ გამართული მენეჯმენტი თუ არ გვექნება, არც ერთი მიმართულებით ჩვენ შედეგი არ გვექნება ის რაც გვჭირდება. შესაბამისად, ამ კუთხით მართლა ბევრი რაღაც გავაკეთეთ. პროცესების ოპტიმიზაცია, ინსტიტუციური რეფორმები, რეორგანიზაციები, ფუნქციური გადალაგება და უშუალოდ ჩემი სხვა მოადგილეების, ხშირ შემთხვევაში მერის ჩართულობით მიდიოდა თითოეული საკითხის შემოსვლიდან გადაწყვეტილების მიღებამდე მთელი ამ დერეფნის გავლა და მაქსიმალურად რგოლების ამოგდება. ეხლა აქაც ცხადია სიფრთხილეა საჭირო, იმიტომ რომ არ შეიძლება ბუნებრივი პროცესი, ბუნებრივი ადამიანებს ეხებოდა. იცით როგორ არის სამუშაო პროცესის გადაწყობა ყოველთვის რთულია, იმიტომ რომ ეს მომუშავე პერსონალი უნდა გადაალაგო და ძალიან ძნელია. მაშინ როცა დროს ამცირებ, რაღაცა განხილვის რგოლს აგდებ, რაღაცას შერწყმას უკეთებ და ვთქვათ, ორი წარმოების ნაცვლად ერთ წარმოებას ატარებ, პასუხისგებლობა იზრდება, სამუშაო დატვირთვა იზრდება თანამშრომლების და ძალიან ვაფასებ მე იმ შრომას, რომელსაც წევენ ჩვენი მუნიციპალიტეტის თანამშრომლები და დღეს თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მერიას დღეს ყავს კვალიფიციური კადრები და გამართულია სისტემები, თუმცა ყოველთვის ფიქრობ მე, რომ მე არასოდეს მithქვამს, რომ ეს არის საკმარისი. თუმცა იმას ვამბობ, რომ ეს არის მაქსიმუმი, რაც შეიძლებოდა ჩვენ ამ 4 წლის განმავლობაში გაგვეკეთებინა. იყო ძალიან ბევრი მიმართულებით პრობლემები, ბევრი პრობლემა მოვაგვარეთ, ბევრი ზედმეტი რგოლი ამოვაგდეთ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თუ არ ვცდები 30-მდე კომისია და საბჭო გავაუქმეთ და ეს საკითხები, რომელსაც ესე გარეშე პირები შეიძლება ითქვას პასუხისმგებლობის გარეშე იხილავდნენ საკითხებს, ეს საკითხები დაუქვემდებარეთ იმ უწყებებს და იმ სტრუქტურებს, მერიის იმ სტრუქტურებს, რომელსაც ეს ფუნქციურად ეკუთვნის. მაგალითად, გარემოს დაცვის საკითხებს იხილავს გარემოს დაცვის სამსახური, ურბანულ საკითხებს ურბანული სამსახური, როდესაც არის ქალაქგეგმარებითი გადაწყვეტილება მისაღები, ერთად იხილავს ამას გარემო ურბანული და არა რაღაცა ესე გარე პირებით ჩართული კომისიები და სხვადასხვა ტიპის ესეთი სტრუქტურები და ბიუროკრატიული რგოლები. ერთ წერილზე დავიყვანეთ შეკითხვა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს წერილი მერიაში არ დაიკარგება, რომელიც ადამიანისთვის შეიძლება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყოს. სხვა შორის პრეზენტაციაზეც ითქვა ესეთი რამ, მერმა თქვა, დაახლოებით 2000-მდე განუხილველი განცხადება იყო ქალაქგეგმარებითი მიმართულებით შემოსული. აი, თქვა ზონის ცვლილება, კოეფიციენტის მატება, მაშინ იყო ხა ეს პრაქტიკა.
რომელიც ძალიან ყველაზე რთული იყო ის, რომ უფრო ნაკლები რაოდენობის განცხადება განიხილებოდა, ვიდრე შემოდიან, უფრო მეტი შემოდიოდა, ვიდრე ვიხილავდით. შესაბამისად, ერთი პერიოდი იყო, რომ ყოველდღიურად უფრო გროვდებოდა და შეიძლება ითქვას ღამეები უთენეთ, რომ მოგვეხდინა პროცესების ოპტიმიზაცია. სხვანაირად ეხლა განხილვებით ამას ვერ ვიზავდით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაკადი მოდიოდა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო მართვის პოლიტიკის ფარგლებში სწორი სტრუქტურირება ამ სამსახურების და აი ამ პროცესების ოპტიმიზაცია, რაც მოვახერხეთ. დღეს შემიძლია ვთქვა, რომ დავალიანებები აღარ აქვს ქალაქ გეგმარებითი მიმართულებით, კი არა და საერთოდ არც ერთი მიმართულებით განცხადებები დროულად გადის. ცალკე თემაა, რამდენად კმაყოფილები არიან ახლა სამშენებლო სექტორის წარმომადგენლები ჩვენს მიერ გასული განცხადებებით, მაგრამ ეს კიდე სხვა მიზეზებთან არ ეკავშირში, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი არ არის, რომ ასე ვთქვათ სამშენებლო კომპანიები გავაბედნიეროთ ჩვენი მშენებლობასთან დაკავშირებით აუცილებლად ვიკითხავთ, იმიტომ რომ ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა დედაქალაქში, ძალიან ბევრი სამშენებლო კომპანია. აი ქალაქ დაგეგმარება ახსენეთ თქვენ. და ერთ-ერთი მთავარი ეს არქიტექტურის სამსახური და ქალაქ დაგეგმარების გადაწყვეტილებებთან მიღებული პრობლემებია. მაგალითად ის, რომ შესაძლოა გადაწყვეტილებების მიღება მერიაში მაგალითად დროში გაჭიანურდეს. აი ამასთან დაკავშირებით რა პასუხი გაქვთ? არ ვიცი, აი თუ საინტერესო იქნება მოვიყვან მაგალითს, როგორი რაღაცები ხდებოდა მშენებლობის ნებართვის გაცემის პროცესში არსებობს ესეთი რგოლი, რომ გიხარვეზებენ რაღაცას, გეუბნებიან რაღაც არ გაქვს სწორი და მე ამისთვის გეძლევა ვადა რომ ეს გამოასწორო და იყო შემთხვევები ერთად ესე ხდებოდა ხოლმე რა, რომ ხედავდა თანამშრომელი მაგალითად რომ 3 ხარვეზი ქონდა და ჯერ ერთს გიხარვეზებდა 30 დღეში გაასწორებდი, მე მეორეს რა, იმიტომ რომ ბოლომდე დროზე არ მისულიყო განცხადება. ეს იყო ერთ-ერთი, რასაც ვებრძოლეთ რა პირველ დასაწყისშივე და მართვის ეფექტური სისტემა და კონტროლის და მონიტორინგის სისტემა დავნერგეთ, სხვათა შორის ძალიან დაგვიდგნენ თვითონ თანამშრომლებიც გვერდში და აი ამ ეფექტური სისტემით შევძელით ის, რომ ეს პროცესები გაიმართა. ასეთი პრობლემები აღარ გვაქვს. პირადად მიწევდა ხოლმე კონტროლი თითოეული განცხადების, დღეს შემიძლია გითხრათ, რომ არ ვიცი რამდენიმე თვეა გასული, არ მომიკითხავს, იმიტომ რომ არ მომდის პრეტენზიები არც ერთი მიმართულებით. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, რომ არ არის ეს ყველაფერი საკმარისი. მე ამითი არ ვამაყობ, მე ვამაყობ იმით, რომ ჩვენ გავაკეთეთ მაქსიმუმი. დარწმუნებული ვარ გავაკეთეთ მაქსიმუმი, თუმცა ეს საკმარისი არ არის, არასოდეს საკმარისი არ. ჩემს გარემოცვაშიც კი მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამე გავაკეთეთ მუნიციპალიტეტში, სხვადასხვა მიმართულებით, ეხლა მარტო მართოზეც რო არა, კმაყოფილი ადამიანი არ ყავს, ჩემი ოჯახი და დაწყებული. არავინ არ არის კმაყოფილი. სწორი, ასეც უნდა იყოს, ჩვენ უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი. და არასდროს არ არის აი ეს ახლობლები რა სიტყვენ მაქსიმუმი რა არის თქვენ როგორ ფიქრობთ? ისიც როგორ არის ყოველთვის ჩვენ უნდა შევქმნათ უფრო უკეთესი საცხოვრებელი გარემო ამ ქალაქში, ხო, საბოლოო ჯამში ეს არის, ხო, ტრანსპორტიც გვინდა, სიმწვანეც გვინდა, სუფთა ჰაერიც გვინდა, სერვისებიც გვინდა, ეს არის ცხოვრებისთვის ჯანსაღი და ხელმისაწვდომი და ასე ვთქვათ მისაღები და კომფორტული გარემოს შექმნა. ყოველთვის არსებობს გაუმჯობესების პოტენციალი და პერსპექტივა. ეს არის მოთხოვნა, რომელიც მოსახლეობიდან მოდის და სწორია აუცილებლად ეს მოთხოვნა და მოსახლეობიდან წამოსული დაკვეთა განაპირობებს იმას, რომ ჩვენ მუშაობთ, ვაკეთებთ მაქსიმუმს, რომ კონდეს გაუმჯობესება. ასე იყო და ასე იქნება ყოველთვის. ვერასდროს ვერ ვიტყვით, რომ всё, დავკეტოთ მერია, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად გავაკეთეთ. ეს არის მუდმივი პროცესი, ყოველთვის რაღაც გაფუჭდება, ყოველთვის რაღაცის გაუმჯობესების პერსპექტივა იქნება, გაფუჭებულსაც უნდა გაკეთება და იმ პერსპექტივასაც უნდა გამოყენება, რომ რაღაცა გავაუმჯობესოთ. უკმაყოფილოთა რიგები ახსენეთ თქვენ გარემოცვა, რომელსაც მეტი უნდა უკმაყოფილოთა აი ამ რიგებში სექტორიც არის, ასე ვთქვათ, ეკონომიკური სექტორი, რომელიც განაცხენდა, იმიტომ რომ არ არის ისეთი საშუალება მათ არა აქვთ თავისუფლად და ასე ვთქვათ მომგებიანი საკუთარი სცენარით განახორციელონ პროექტები, რომლებზეც ისინი მუშაობდნენ. რატომ მოხდა ეს ასე და რითი ხსნით აი ამ მდგომარეობას? ერთ ძალიან მართალ ინდიკატორს გეტყვით, თუ ჩვენ სამშენებლო სექტორი შეგვაქებს, რომ ოჩახ მერია რა, მაგრამ ნუ ჩავთვალოთ, რომ ძალიან ცუდად მუშაობთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ მათ სამშენებლო გადაწყვეტილებებს კარგად მოვერგებით, ესე იგი ჩვენ ქალაქს არ გვეგმავთ სწორად, იმიტომ რომ არ შეიძლება სამშენებლო ბიზნეს ინტერესებთან თავსებადი იყოს ურბანული გეგმარება, იმიტომ რომ ბიზნესს უნდა მეტი შემოსავლის მიღება და მეტი განაშენიანება, ჩვენი ინტერესი არის, რომ კი, რა თქმა უნდა, გავითვალისწინოთ ეკონომიკური განვითარებისთვის საჭირო აქტივობები, მაგრამ დავიცვათ ქალაქი ქაოტური განაშენიანებისგან. ანუ ყველა მოერგოს მერიის სცენარს. ნახეთ, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ შევადარებთ ახლა მუნიციპალიტეტის მუშაობას სანებართო პროცესებთან მიმართებით იმ წლებთან, დაახლოებით 10-15 წლის წინანდელი პერიოდი მაქვს მხედველობაში,
შეიძლება ითქვას, რომ მაშინ უფრო ბედნიერები იყვნენ სამშენებლო კომპანიები ვიდრე დღეს. ბევრი რეგულაცია შემოვიდა, 2 წლის წინ ამოქმედა სახაზრო უსაფრთხოების წესები, ახლა მისადგომობის სტანდარტები ამოქმედდა. იმიტომ რომ ეს არის ის გაუმჯობესებული ხარისხი, ცხოვრებისთვის გაუმჯობესებული ხარისხი, რომელიც ჭირდება ჩვენს მოსახლეობას, ხო? ეს რომ არა, პროგრესი არ გვექნება. შესაბამისად, ეს ყველაფერი მიდის ტვირთად, რა თქმა უნდა, სამშენებლო სექტორზე, იმის სანაცვლოდ და იმის გამო, რომ მოსახლეობას მივცეთ უფრო კარგი და კომფორტული საცხოვრებელი გარემო. მაგრამ ეხლა ეს ორი პერიოდია, რომელსაც ვადარებდი ერთმანეთს, ხო, თქვა 15 წლის წინ როგორ იმართებოდა სამშენებლო პოლიტიკა და დღეს როგორ იმართება, ძალიან მარტივია ამის შედარება. სადამდეც მივიდა და სადამდეც მიგვიყვანა იმ პოლიტიკამ, რაც წლების წინ გაატარეს სამშენებლო მიმართულებით, ყველამ ნახა. არც ერთმა ქალაქმა არქნა ესეთი რაღაცა, არც ერთმა განვითარებულმა ქალაქმა არქნა ესეთი განაშენიანება, როგორც ჩვენ დავუშვით. აი ამ წლების განმავლობაში. ჩვენ ახლა ვიცავთ ქალაქს, ასე ვთქვათ, რთული სამშენებლო გადაწყვეტილებებისგან, მე თქვენს ეთერში მისაუბრია კიდევ ძალიან ძვირი გვიჯდება ადრე მიღებული გადაწყვეტილებების გაუქმება, რაღაცა მშენებლობის თავიდან არიდება, მაგრამ არის ამისი აუცილებლობა, უნდა გავიღოთ ეს ხარჯები, მინაიდან ეს არის ის პროცესი, შეუქცევადი პროცესი, ამას ვეღარ და აშენებულ შენობას, იქ გაყიდულ ფართებს და იმ შესახლებულ მოსახლეობას ვეღარ გამოიყვან, ეს იმხელა თანხები დაუჯდება მუნიციპალიტეტს, რომ ვერასდროს ამას ვეღარ უმკურნალებ. ამიტომ ჩვენ ვერ დავიწყებთ ახლა პოლიტიკის მართვას იმ კუთხით, რომ მოდი დავშალოთ ახლა რაც ცუდად არის გაკეთებული, მინიმუმის მაინც გავაკეთოთ, რომ არასწორი მოთხოვნა რაც არის, ის მაინც არ გავცეთ. ეს უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. კი ბატონო, ამისთვის თქვენ ახალი დამატებითი რგოლი შექმენით, ეს არის სატრანსპორტო კვლევები, რაც რეალურად კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, დაბრკოლებაა სამშენებლო კომპანიებისთვის, ხო? ბუნებრივია. ამით ხომ არ გართულდა პროცესი? მოდი ესე ვთქვათ, საჭირო რგოლის დამატებას მე გართულებას ვერ დავარქმევ, მე დავარქმევდი, რომ დაიხვეწა და საჭიროა. თუ ჩვენ მშენებლობის ნებართვას ვიძლევით და არ ვუყურებთ იმას, რომ იქ რო შესახლება, ვთქვათ, 200 ოჯახი და მინიმუმ 100 მანქანა კიდე დაემატება იმ ქუჩას და არ განვიხილავთ ფიზიკურად სად უნდა დადგეს ის მანქანა, ან სამსახურის საათებში ერთად როგორ გამოეტევიან ამ ქუჩაზე, როგორ გამოივლიან და ხო და რა გავლენას იქონიებს მე შეკავშირებულ ქუჩებზე, ეს არ იქნება სწორი. ძალიან ბევრი მშენებლობა და კორპუსი გექნებათ ნანახი, არც ეზო აქვს, არც სკვერი აქვს, არც პარკინგი აქვს. არაფერი, მაგრამ გაყიდულია 100% ბინების, ხო? იქ ადამიანები ცხოვრობენ და მე ითხოვენ ცხოვრებისთვის საჭირო პირობებს, მანქანის გასაჩერებას, თუ ის არ არის ზედ ქუჩაზე აჩერებენ, ხო? ბავშვი რო ჩამოვიდეს, ეზო არ აქვს, ხო? ამიტომ არის რომ ქალაქგეგმარებითი პროცესებში ეს მნიშვნელოვანია ამ რგოლების დამატება, ხო? არ უნდა ავაშენებინოთ კორპუსი, თუ მას ეზო არ ექნება, თუ მას არ ექნება სიმწვანე, თუ მას არ ექნება საპარკინგე სივრცე. ერთ-ერთი ასეთივე მნიშვნელოვანი კომპონენტი არის, რომ შევხედოთ, როდესაც გავანაშენიანებთ და ვქმნით, თქვათ, 5000 ბინიან დასახლებას, გავითვალისწინოთ და ვიკვლიოთ, რას გამოიწვევს ეს 5000 მანქანა, რო გამოვა მე ქუჩაში და გაეტევა თუ არ გაეტევა. ცხადია. ამიტომ მე ამას ვერ დავარქმევდი, რომ გავართულეთ. ეს არის დახვეწა, მაგრამ ოპტიმიზაციის კუთხითაც ჩვენ ძალიან ბევრი რამე გავაკეთეთ. ზედმეტი რგოლები ბევრი რამე იყო და ამოვაგდეთ. და ამის სანაცვლოდ რაც საჭიროა, ის რგოლები ჩავსვით. შედეგად ვღებულობთ უფრო სწორად დაგეგმარებულ გადაწყვეტილებებს და განაშენიანების რეგულირების გეგმებს. მოდით მაყურებელსაც აუხსნათ და მეც მაინტერესებს აი სატრანსპორტო კვლევები. თუ კი მე სამშენებლო კომპანია მაქვს, მე ვატარებ ამ კვლევებს თუ როგორ არის თუ მერია არ ატარებს, მერიასთან კომუნიკაციის და თანამშრომლობის გზით მერია გისაზღვრავთ რა არეალში უნდა ჩაატაროთ კვლევა. სამშენებლო კომპანიას. კი, იქიდან გამომდინარე რა მასშტაბის განაშენიანებას გეგმავთ, მერია გეუბნევათ რა არეალში როგორი ტიპის კვლევა უნდა ჩაატაროთ. უნდა იკვლიოთ არსებული ნაკადები, მათი გადაადგილებები, რაოდენობრივად და მათზე გავლენა მერე თქვენი განაშენიანების შედეგად რა მოყვება ამ ყველაფერს. ხო, ძირითადად ამას კიდე ცალკე დამოუკიდებელი კომპანიები აკეთებენ, სამშენებლო კომპანიები ამას თვითონ არ აკეთებენ, დაკვეთას ახორციელებენ და ისინი გვაწვდიან. ამაზე ყველა თან ხდება. გოდერძი არც ერთ ქვეყანაში, არც ერთ განვითარებულ ქალაქში ჩვენზე სწრაფად სამშენებლო გადაწყვეტილებები არ მიიღება. უფრო მეტიც, გაცილებით მეტი დრო ჭირდება. გაცილებით მეტი დრო ჭირდება. სამშენებლო კომპანიებს აი ამის გამო მიუღია თუ არის მშენებლობაზე? რა თქმა უნდა. კი, ყოფილა ასეთი შემთხვევებიც. არც ერთ ქვეყანაში არის შემთხვევები, გოდერძი რომ გეგმარებაზე და მშენებლობის ნებართვაზე წლობით მიდის მსჯელობა. იმიტომ რომ კიდევ ამბობ, ეს არის შეუქცევადი პროცესი. ჩვენ რომ მოგვენდომებინა ახლა რომ აბა რაც შეიძლება მალე და აბა ყველაფერი გავცეთ, იმიტომ რომ კომპანიები ამაზე ადვილია არაფერი არ არის. ამოყრიდით კიდე რამდენიმე რგოლს და გავცემდით ნებართვას. ესე იყო, იმართებოდა ასე და ამან მიგვიყვანა აქამდე.
სპორტის სასახლის უკან ზუსტად აი ესე არის განაშენიანებული იქაურობა რუში ხოლ ვეღარ გამოხვალ იქიდან. კარგით, ჩვენ ვისაუბრეთ ეკონომიკური სექტორის ნაწყენია ამ თემაზეც, მაგრამ აქ მეორე მხარეც არის შეღავათების თემა, რომელიც ამ სექტორისთვის თქვენ დაუშვით. რა დაუჯდა მერიას ეს შეღავათები და რა იყო არგუმენტი ძირითადი, როდესაც ეს შეღავათები დაუშვით? გოდერძი, ჩვენ როდესაც მოვედით მერიაში, ჩვენი მიზანი იყო მიგვეღწია მაღალი ეკონომიკური მაჩვენებლებისთვის, განვითარებული იყო თბილისის ეკონომიკა, ბიზნესი განვითარებული იყო, თუმცა 2020 და 2021 წელიც პანდემიის გამო არა მხოლოდ თბილისისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის იყო საკმაოდ მძიმე წელი. ჯერ კიდე ვებრძვით პანდემიას და პანდემიიდან გამომდინარე ამ რთულ შედეგებს და ყველამ კარგად ვიცით, რომ ყველაზე მეტად ერთ-ერთი ვინც დაზარალდა იყო ეკონომიკური სექტორი. შემცირდა მნიშვნელოვნად ეკონომიკური აქტივობები, შემცირდა ეკონომიკური ბრუნვა, მეწარმე სუბიექტები ძალიან გაუჭირდათ ამ ადამიანებს. ჩვენ კარგად ვიცით ყველამ, რომ ასეთ დროს მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა. ვიმუშავეთ იმისთვის, რომ გადაგვერჩინა თითოეული ბიზნეს საქმიანობა, თითოეული მეწარმისთვის გვეზრუნა და თუ რამე მართვის სადავები ქონდა მუნიციპალიტეტს, რაც კი შეგვეძლო ყველაფერი გავაკეთეთ. როგორი სახის შეღავათები იყო ეს? დაახლოებით 10 მილიონ ლარზე მეტი დაგვიჯდა ეს შეღავათები, ეს იყო მუნიციპალიტეტმა უარი თქვა მისაღებ შემოსავლებზე. იმ პირებისგან, ვისაც ჰქონდათ გადასახდელი თქვა იჯარა მუნიციპალიტეტის სასარგებლოდ. მუნიციპალიტეტმა დაკისრებული ჯარიმებისგან გაათავისუფლა სუბიექტები, ზოგიერთს შეუჩერა პირგასამტეხლოების დაკისრება, ზოგიერთს ვადები გაუხანგძლივეთ, ზოგიერთს იჯარის გარეშე მივეცით უფლება, რომ ღია კაფეები მოეწყოთ. როდესაც დასრულდა ეს პანდემიის შეზღუდვები და ასე შემდეგ და ცოტა შეძლეს მე ამ სუბიექტებმა მუშაობის დაწყება, ამოქმედა უკვე ფინანსური მხარდაჭერის პროგრამა. თქვენ სიუჟეტშიც იყო ნახსენები 4 მილიონ 200.000 ლარი გამოიყო იმისთვის, რომ კვების ობიექტებისთვის, რესტორნებისთვის მიგვეცა დახმარება, ასევე მივეცით დახმარება ღამის კლუბებს, ელექტრონული მუსიკის ინდუსტრიის წარმომადგენლებს და საბავშვო გასართობ ცენტრებს. ფინანსური დახმარება მივეცით. ამ ყველაფერს ვაკეთებთ იმიტომ, რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ გადარჩეს თითოეული მათგანის საქმიანობა. წინააღმდეგ შემთხვევაში მივიღებთ იმას, ერთ დღესაც ვეტყვით, რომ მოდი გაიხსენით და ნახევარი ვეღარ გაიხსნება. კი ბატონო. ეს კიდევ უფრო გააუარესებს ეკონომიკურ მდგომარეობას. რა თქმა უნდა გადარჩნენ იმისთვის, რომ არსებობდეს ბიუჯეტი და არსებობდეს შენატანი, რომ მერი სოციალური პროგრამები და ის პროექტები განხორციელდეს, რომელსაც მერია ამზადებს. თქვენი მიზანი იყო, რომ დედაქალაქის ბიუჯეტი ყოფილიყო მილიარდი ლარი. რეალურად დღეს ბიუჯეტი არის 1.2 მილიარდი. როგორ ფიქრობთ, ეს საკმარისია იმ პროექტებისთვის, რომელიც ხორციელდება, ან იმ პროექტებისთვის, რომლებზეც თქვენ მუდმივად ამბობთ, რომ ის უნდა გაგრძელდეს მომავალ წლებშიც და მომავალ თვეებში? დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენ რომ მერიაში მივედით 2017 წელს, 2017 წელს მერიის ბიუჯეტი იყო თუ არ ვცდები 816 მილიონი, 816 მილიონი და მაშინ იყო ჩვენი დაპირება, რომ მილიარდი გახდებოდა. მაგრამ ავწდით ამ მილიარდს მნიშვნელოვნად ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით, რა თქმა უნდა, და გაცილებით მეტი პროექტის განხორციელება შევძელით. თუ კითხვა ისმის ისე, რომ რამდენია საკმარისი, მე ვიტყოდი, რა გვინდა რომ მივიღოთ, ეხლა ჩემი გადმოსახედით და იმ სურვილებით, რაც გვინდა რომ ქალაქში გავაკეთოთ, ყოველწლიურად რომ გქონდეს 2 მილიარდი ბიუჯეტი თბილისს, ძალიან მოკლე დროში შევძლებდით ბევრი საქმის გაკეთებას, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევაა ის, რაც ჩვენ შევძლებთ, საშუალოდ 1.2 მილიარდი გვაქვს ბიუჯეტი და ჩვენ მხოლოდ ბიუჯეტი არა გვაქვს წყარო პროექტების განსახორციელებლად, ჩვენ დონორი და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების სახსრები მოვიზიდეთ დაახლოებით 300 მილიონ ლარამდე ამ 4 წლის განმავლობაში და ამ რესურსებით შევძელით ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტის დაწყება ბიუჯეტის გარდა. ჯამში 4 მილიარდ 700 მილიონს აცდა ჩვენს მიერ განხორციელებული პროექტების და მიმდინარე პროექტების ჯამი ბიუჯეტს პლუს დონორი ორგანიზაციების თანხები. აქედან ძალიან დიდი ნაწილი მიდის ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე და ძალიან დიდი ნაწილი მიდის ჯანდაცვის და სოციალური პროგრამების პროპორციულად გადანაწილების კუთხით. კი, ზუსტად ასე არის. ყოველწლიურად ჩვენი ბიუჯეტი დაახლოებით 400-450 მილიონი
ზოგ შემთხვევაში 500 მილიონამდე მიდის ინფრასტრუქტურის მიმართულებით და დაახლოებით 350 მილიონი მიდის ჯანდაცვის და სოციალური პროგრამების მიმართულებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით პანდემიის ფონზე გაიზარდა საჭიროება ჯანდაცვის და სოციალური მიმართულებით ხარჯების ზრდის და ინფრასტრუქტურის მიმართულებით ხო ცხადია ქალაქს ძალიან ბევრი გამოწვევა აქვს, ძალიან ბევრი საქმეა გასაკეთებელი. კი ბატონო, სამშენებლო ამნისტიასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რახან პარლამენტში ჯერ კიდევ განიხილება ეს თემა, იქ ოპოზიციის ნაწილის ძალიან მწვავე რეაქცია მოყვა ამას. თქვენი ოპონენტები თვლიან, რომ ეს არ უნდა მოხდეს. მოდით მაყურებელს აუხსნათ, რატომ ფიქრობთ, რომ ეს უნდა განხორციელდეს და ზოგადად რას გულისხმობს ეს ამნისტია? იცით როგორ არის? მეც ვისმენ ხოლმე ზოგჯერ კრიტიკას ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და მგონია, რომ ის ადამიანები, ვინც ამას აკრიტიკებენ, უბრალოდ საკითხს არ იცნობენ თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ეს რომ შეისწავლო ეს საკითხი არ შეიძლება ამის წინააღმდეგ იყო. ჩვენ ამას არ ვაკეთებთ სამშენებლო კომპანიებისთვის, ჩვენ ამას ვაკეთებთ მოსახლეობისთვის. კარგად უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ, რომ ის პრობლემები, რომელიც თქვათ სამშენებლო სფეროში არსებულმა დარღვევებმა განაპირობა, დღეს აღარ ეკუთვნის იმ კომპანიებს და ამ დარღვევის ჩამდენებს. ეს პრობლემები არის უკვე დატოვებული მოსახლეობის ხელში. იმიტომ რომ ეს დარღვევით აშენებული შენობები ეკუთვნის უკვე მოსახლეობას, რომელმაც ეს შეიძინა. კი ბატონო. ფული გადაიხადეს და არიან მესაკუთრეები უკანონო ქონების ფაქტიურად ასე ვთქვათ. იმიტომ რომ აშენებულია თქვათ პროექტის დარღვევით და არ არის ექსპლუატაციაში მიღებული. სამართლებრივად არასრულფასოვანი ობიექტების მესაკუთრეები არიან. რომელშიც ადამიანები ცხოვრობენ. რომელშიც ადამიანები ცხოვრობენ, ცხადია. და კომპანია ვინც ეს ააშენა, აღარ არსებობს, ან გაკოტრებულია, არანაირი ქონება არ გააჩნია. იქიდან რამის ამოღების პერსპექტივა, შანსი არაფერი არ არის. მით უმეტეს ისეთი რაღაცა მოთხოვა მიიღო, რომელთაც შეიძლება ეს დარღვევები გამოასწრო, არ არსებობს ესეთი რამ. ამიტომ ჩვენ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რომ რაღაცა დრომდე ეს არის 2020 წლის აგვისტო არსებული დარღვევების პატიება მოვახდინოთ და მოვახდინოთ პრევენცია მომავალში ასეთი ტიპის დარღვევების მიმართ. იმ შემთხვევაში თუ ის უსაფრთხოა ამ ადამიანებისთვის. ერთადერთი კომპონენტი, სწორად ბრძანებთ კი, ერთადერთი კომპონენტი, რასაც არ ვპატიობთ, არის კონსტრუქციული გადახრები, კონსტრუქციული პროექტის დარღვევები, რა დროსაც ჩვენ ვითხოვთ უკვე აკრედიტებული ექსპერტიზის დასკვნას, რომ ეს გადახრა არის უსაფრთხო ადამიანებისთვის. საინტერესოა, იცოდეს უნდა ეს არის და მეორე არის ფასადის დასრულების საკითხი, იმ შემთხვევაში თუ კორპუსი არ აქვს ფასადი დასრულებული და ვიზუალურად პრობლემას ქმნის უბნისთვის ან ქალაქისთვის, ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტი იძლევა პირობადებულ ექსპლუატაციაში მიღების აქტს, რომ დაასრულეთ ფასადი და მხოლოდ ამ შემთხვევაში იქნება კორპუსი ექსპლუატაციაში მიღებული. რაც შეეხება ისე უსაფრთხოების საკითხებს, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ იმ შემთხვევაში თუ არის ისეთი გადახრა, ან ისეთი არასრულფასოვნება, ან დაუსრულებლობა, რომელიც გადის უკვე უსაფრთხოების ზღვარზე, ასეთ დროს მუნიციპალიტეტი უკვე ითხოვს აკრედიტებული ექსპერტის დასკვნას. შესაძლებელია ექსპერტის დასკვნის საფუძველზე ჩვენ უარი ვთქვათ ექსპლუატაციაში მიღებაზე და უფრო მეტიც მოვითხოვოთ უსაფრთხო, უпростоად საფრთხის შემცვლელი დეტალების გამოსწორება. და ამ შემთხვევაში ეპატიებად. ასეთ შემთხვევაში იქნება მე ამნისტია ამოქმედებული, დიახ. მუნიციპალური ზედამხედველობის სამსახურის რეორგანიზაციასთან დაკავშირებით. პირველივე წელს. რა გაუმჯობესეთ და რა მიიღეთ შედეგად? პირველ რიგში სამსახური დაიხვეწა, მოხდა ბრენდირება, გაიზარდა ჯარიმები, აღჭურვილობა მივეცით, ახალი სატრანსპორტო საშუალებები მივეცით ამ ინსპექტორებს და გაიზარდა ეფექტიანობა. 4 წლის განმავლობაში 18000 სამართალდარღვევა გამოავლინა მუნიციპალურმა ინსპექციამ და ეს არ არის პატარა მაჩვენებელი. მე ვისურვებდი, რომ მომდევნო წლებში კიდევ უფრო ნაკლები იყოს, იმიტომ რომ ეს დარღვევები ძალიან ტკივა ქალაქს და გამოიწერა დაახლოებით 80 მილიონი ლარის ოდენობის ჯარიმა სხვადასხვა მიმართულებით. კი, ეს არის გარემოს დაბინძურება, სამშენებლო მიმართულებით და ხმაურის წესების დარღვევა და ასე შემდეგ. მუნიციპალური ინსპექცია შეიქმნა ზედამხედველობის სამსახურის ბაზაზე, დღეს სრულიად განსხვავებული სამსახურია. მათი კომპეტენციაც და კვალიფიკაციაც კიდევ უფრო მაღალია, კომუნიკაციის სტანდარტი უშუალოდ მოქალაქეებთან, აინტერესებულ პირებთან გაცილებით მაღალია, უფრო მომზადებული თანამშრომლები გვყავს და უფრო ეფექტურად ასრულებენ თავიანთ სამსახურებრივ მოვალეობას. კი ბატონო, მომსახურების ცენტრების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით თქვენ თვითონ რამდენად კმაყოფილი ხართ?
რეაბილიტაცია აუცილებელი რგოლი იყო გოდერძეს უნდა გაგვეკეთებინა, იმიტომ რომ თქვენ რომ გენახათ რა სივრცეში ხდებოდა მოქალაქეების მომსახურება, ეს იყო შეურაცხმყოფელი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი მომსახურების ცენტრებთან მიმართებით იყო ის, რომ ჩვენ ცენტრალიზება მოვახდინეთ, რაიონული სერვის ცენტრების ცენტრალიზება მოვახდინეთ, რაც გულისხმობს შემდეგს, რომ რაიონულ სერვის ცენტრში შესაძლებელი იყო სერვისის მიღება მხოლოდ რაიონის მასშტაბით. მაგალითად, თუ გლდანში ქონდა საქმე, აუცილებლად გლდანის გამგეობაში უნდა მისულიყავი. რომ მისულიყავი სამგორში, თქვენს მოთხოვნას არ მიიღებენ და გეტყობთ არასწორ ადგილას მოხვედით. ჩვენ მოვახდინეთ ცენტრალიზება, ყველა რაიონული სერვის ცენტრი გახდათ ჩათვალეთ ცენტრალური სერვის ცენტრი, იმიტომ რომ რაიონის მიხედვით შეგიძლიათ ნებისმიერი მოთხოვნის წარდგენა, მაგალითად შეგიძლიათ მიხვიდეთ დიდუბის გამგეობაში და მიმართოთ სამგორის გამგებელს. კი ბატონო. ამითი ჩვენ მოქალაქეებს მივეცით ის კომფორტი, რომ არ ჭირდებათ თქვათ გრძელ მანძილზე გადაადგილება და ნებისმიერი სერვისი შეუძლიათ მიიღონ ადგილზე. მეორეს მხრივ, რეაბილიტაცია, რაც თქვენ ახსენეთ, ეს არის კომფორტული გარემოს შექმნა და შშმ სტანდარტებთან ადაპტირება, მაგრამ ესეც არ იყო, რა თქმა უნდა, საკმარისი და ამიტომ აი იმ სერვისების უდიდესი ნაწილი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ ადგილზე მისვლით, გადავიტანეთ პარალელურად ასევე ელექტრონულ პლატფორმაზე, ვებგვერდზე, სადაც შეგიძლიათ სახლიდან გაუსვლელად. კი, მოსახლეობის ჩართულობა აქვს. ხო, აი ეს მაინტერესებდა, აი ამ 4 ვებგვერდი, რომელიც თქვენ მითითებული გაქვთ, რაც ეფექტურ მართვას უზრუნველყოფს, ბუნებრივია. რა შეუძლია გააკეთოს ამ ვებგვერდების მეშვეობით მოსახლეობამ? ნებისმიერი მუნიციპალური სერვისი მოითხოვა დაფინანსება, მოითხოვა პროგრამაში ჩართვა, მოითხოვა მშენებლობის ნებართვა, მოითხოვა ზონირების, ყველაფერი შეგიძლია გააკეთო ისე, რომ არ მოგიწიოს მერიის სერვის ცენტრში მისვლა. უფრო მეტიც, ერთ-ერთი პლატფორმა არის ტაქსი თბილისი GoG, ეს არის ჩვენს მასთან ტაქსის რეფორმასთან ერთად ამოქმედებული პლატფორმა, ტაქსის მომსახურების ნებართვა შეგიძლიათ აიღოთ სახლიდან გაუსვლელად. ტაქსის მომსახურების ნებართვაში ცვლილებების შეტანა, მოდიფიცირება შეგიძლიათ მოახდინოთ სახლიდან გაუსვლელად. ერთ-ერთი პლატფორმა არის ასევე ზონალურ საათობრივი პარკირება, ანალოგიურად შეგიძლიათ ზონალურ საათობრივი პარკირების სისტემაში რეგისტრაცია, სატრანსპორტო საშუალების დამატება, სატრანსპორტო საშუალების ცვლილება სახლიდან გაუსვლელად. ელექტრონული სერვისები, ეს არის ჭკვიანი ქალაქის კონცეფციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი. პროგრესია ცხადია საჭირო, იმიტომ რომ ამისი მოთხოვნა ეტაპობრივად ჩნდებოდა. რა თქმა უნდა, არიან მოქალაქეების დიდი ნაწილი, რომლისთვისაც უფრო კომფორტულია მივიდეს ადგილზე მიიღოს მომსახურება. ეს მომსახურება ცხადია ისევ ხელმისაწვდომია მათთვის, უფრო კომფორტულ, მოწესრიგებულ არემონტებულ, რეაბილიტირებულ სივრცეებში, მაგრამ ჩვენ ასევე შევქმნით დისტანციური მომსახურების შესაძლებლობა ჩვენი მოქალაქეებისთვის. კი ბატონო, და ბოლოს როგორც თავში დავიწყეთ და რაზეც დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ, 7 პოლიტიკის პრეზენტაცია დასრულდა, ეს იყო ბოლო მართვა და ეკონომიკა და აქედან გამომდინარე მინდა უშუალო უფროსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველა პრეზენტაციაზე ერთ-ერთი მთავარი წამყვანი იყო თვითონ, თქვენ იცვლებოდით, ეხმარებოდით მას. თვითონ თავად დედაქალაქის მერთან ურთიერთობა, როგორი ხელმძღვანელია თავად, რამდენად მართავს აი ამის გარემოცვას, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ? კახასთან მუშაობა არის სასიამოვნო იმ მხრივ, რომ არის ჭკვიანი, მეგობრული, გამგებიანი ადამიანი, არასდროს არ ჭხუბობს, არასოდეს არ ჭირდება. მისი სახის ცვლილებაც საკმარისია, რომ მიხვდებით შენიშვნა იყო აქ თუ კომპლიმენტი. ყველა ჭხუბზე უარესი არის. და რთულია იმ მხრივ, რომ საქმეში ითხოვს მაქსიმუმს, როდესაც ეს ეხება ქალაქს. უნდა მაღალი სტანდარტი ითხოვს და აღწევს კიდევაც ყოველთვის. და მერე ჩვენც ხვდებით, რომ ყველაფერია შესაძლებელი, ან გაგვიკეთებია ესეთი რამ, რაც თავიდან ჩვენთან არ გვჯეროდა და კახის მოთხოვნით ლიდერობით ბევრი რამ გავიკეთებია. და მე გვჯერა უკვე რომ ყველაფერია შესაძლებელი, როდესაც ყავს ესეთი ლიდერი. სასიამოვნოც არის და რთულიც. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ამ სტუმრობისთვის, იმიტომ რომ მე მაინც ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მთავარი თემა იყო სხვა თემებთან ერთად, როგორი არის და როგორი უნდა იყოს დედაქალაქის მართვა და ეკონომიკა, ეს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ალბათ დედაქალაქის მერიისთვის. ძალიან დიდი მადლობა. მაყურებლებს შეგახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო ვიცე-მერი ირაკლი ხმალაძე. ჩვენ მომდევნო შაბათს ზუსტად ამ დროს შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის, დიდი მადლობა რომ გვიყურებთ.